ესეც ასთე, კრემის მომზადებასაც მოვრჩი. აი ეს სავსეა, ხედავთ და ნახეთ კიდე. დაიცათ. აი ფაფა ბოლომდე, აი ნახეთ. ნახეთ. აი უყურეთ. ესეთი კარგი კრემი გამოდის. ესე იგი, სულ მეკითხებიან ხოლმე თუ რამდენი აქვს, გაიწი ერთი წამი დედიკო, რამდენი რა აქვს ამ კრემს. ახლავე გეტყვით. გეგა, ადა დამაცადე გთხოვ. ესე იგი, აქ არის დამაცადე. 9 კილოგრამი. მოკლედ 500 გრამი კარაქი. 1 ლიტრისგან გაკეთებული ფაფა მთლიანად და აგერ ნახეთ, ერთი აი ესეთი მალაკო, ელდორადო აწერია. всё, ვანილი. მეტი არაფერი არა აქვს ამას. და ესეთი კარგი და პრიალა და თან მერე არის ძალიან ჰაეროვანი, მძიმე არ არის კი კარაქი აქვს, მაგრამ აი როგორ გითხრათ, როგორც ნაყინი ეგრე გამოდის. რა ვიცი, ჩემთან ესეა და მე ძალიან მომწონს ეს კრემი და თითქმის სულ ერთსა და იმავეს ვამზადებ. მაგალითად, თუ რძე არ მაგზა, ფაფას ვერ ვაკეთებ, მარტო კარაქი და მალაკოსგან ვამზადებ კრემს და ვამატებ იოგურტს, რომ აი ესეთი სტრუქტურა გქონდეს. აი მაგისთვის ზუსტად. ამით ფორმებსაც დაასვამთ და ნებისმიერ ტურს გააფორმებთ.